ვიცეპრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა ბერლინის ბიზნეს კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. გერმანელი ინვესტორები დაინტერესდნენ საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური რეფორმებით, ბიზნეს გარემოთი და სამთავრობო გეგმით ევროკავშირთან ურთიერთობის შესახებ. ჰქონდა შეხვედრები გერმანიის ბიზნესების ძალიან მსხვილი ბიზნესების წარმომადგენლებთან. გერმანული ბიზნესის ინტერესი ძალიან დიდია საქართველოს მიმართ, ასევე ძალიან სასიხარულოა, რომ გერმანიის პოლიტიკურ წრეებში სულ უფრო და უფრო ძლიერი მესიჯები ისმის საქართველოს ევროპასთან ასოცირების კუთხით. ჩვენ შეერთავთ საქართველოში გამართება ბიზნეს ფორუმი, სადაც მოიწვევთ გერმანიდან კერძო სექტორის წარმომადგენლებს, რომლებიც უკვე ოპერირებენ, მაგრამ ძალიან ბევრ მათგანს აქვს სურვილი, რომ ზოგადად ჩამოვიდნენ და გაეცნონ თუ რამდენად მზიდველი საინვესტიციო ბიზნეს გარემოა საქართველოში. ჩვენი სამინისტროს კუთხით ეს იყო მწვანე ეკონომიკის სფეროში, განახლებადი ენერგიები, ასევე მყარი ნარჩენების კუთხით საინვესტიციო შესაძლებლობები და გავცავთ ასევე ყველა ის ინფორმაცია, რომელიც დააინტერესებს გერმანულ კომპანიებს.